ღამის 2 საათზე დასრულდა მაიზერ ლიპარტელიანის დაკითხვა მთავარ პროკურატურაში. პროკურატურიდან გამოსულმა ლიპარტელიანმა დაკითხვის დეტალებზე არისაუბრა. ის ბუტა რობაქიძის საქმეზე ერთ-ერთი მთავარი მოწმე იყო და 2004 წლის გიორგობას შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდა. ლიპარტელიანმა ერთი წლის წინ დაკითხვაზე განაცხადა, რომ ადგილზე იარაღი არ უნახავს, თუმცა რამდენიმე დღის წინ აღნიშნა, რომ კადრების გასვლის შემდეგ ბევრი სხვა დეტალი გაიხსენა. მე გავეცი ის პასუხი, რაც სინამდვილე შეეფერებ. დაკითხები დაგვიცი, საკმაოდ დიდი ხანი ეკითხებოდით. კიდევ ვერ ჩამოვთვლი, ხლა მე მაგ კითხებს. კონკრეტულად რამდენი ვერ გაქცევთ გამომძიების ინტერესებიდან გამომდინარე არ მაქვს. პირველი ჩვენებიდან თუ შეიძლება რამე თუ რა. არა მაქვს უფლება გამომძიების ინტერესებიდან გამომდინარე გაქცეთ პასუხი.